C-ვიტამინი გრიპის ვაქცინის ნაცვლად 40-მდე მოქალაქე გოგელიას კლინიკას თაღლითობაში ადანაშაულებს. Მოქალაქეები აცხადებენ, რომ თბილისში ჯავახიშვილის ქუჩაზე მდებარე გოგელიას კლინიკაში გრიპის ვაქცინის ნაცვლად გაურკვეველი პრეპარატი გაუკეთეს. Სამედიცინო და ფარმაცევტული საქმიანობის რეგულირების სააგენტოს დირექტორის ზალკ აპანაძის განცხადებით, გოგელიას კლინიკას იმუნიზაციის პროცესის განხორციელების უფლება არ ჰქონდა. Situation არ მომეწონა, ამბიჩხელი უკან კალებდა, რაღაცა ტუალეტში გავიდა, შემოვიდა, არ მომეწონა სიტუაცია, ამოვიღე ტელეფონი, რომ ჩემ მეგობარი იმუნოლოგისთვის მინდოდა ამერიკა და უბრალოდ მეთქვა, რომ აი, ვინმე გიორგი ჩანდლერი, რომ შემოვფრიალდი ამ დასარეკად. Უცებ მე ბავშვი ავწერი, მეუბნება, საბუთებით ამოვაგდეთ, რომ დამფუძნებელიც არის ეს ბიჭი ვიღაცა, ვინმე გიორგი ჩადუნელი, ერთი რეგისტრატორი ყავდათ აბსოლუტურად სხვა არავინ კლინიკაში, ეს ბიჭი გაიქცა უკანა კარიდან. Daqara absolutely თავის სამუშაო ნივთები, ტელეფონი, საფულე და თავქუთმოგლეჯილი გაიქცა. Იმედია ვერ დაიმალება და რეალურად დატოვა ინფორმაცია, პირდაპირ გითხრა და აღიარა, რომ არიან ბავშვები აცრილები და ყველა C-ვიტამინით. Ჩამარიცხე წინასარ თანხა 225 ლარი, ჩამიგდო ანგარიშის ნომერი და ჩაულებრივ გადავრიცხე თანხა და ნუ ხმა არის მის მეტი ამ გოგოსი, ჩაულებრივ მოვედი დღეს 2 საათზე მოხალთო. Მოვედი დღეს და კიდე კაი რომ ვერ მოვასწარით აცრის გაკეთება, იმიტომ რომ ღმერთმაინც ის რა გაუკეთეს ჩვენამდე. Გაგიჟებულია ხალხი, ატყდა ერთი ამბავი და უკვე დაგხვდა პოლიცია. კლინიკას არ ჰქონდა იმუნიზაციის განხორციელების ესე ვთქვა უფლება, ასევე ექიმზე რომელსაც არ ჰქონდა საქმე და რაც შეეხება თვითონ უშუალოდ ამცრელი ექთანი, მას ჰქონდა თუ არა ესეთი ინფორმაცია რომ ის ასე თქვა საქმიანობას ეწეოდა ისეთ სამედიცინო დაწესებულებაში, რომელსაც არ ჰქონდა ამის უფლება და იქ მომუშავე ექთანი, რომელიც ექიმი, რომელიც ესე თქვა უკანონო საექიმო საქმიანობას ეწეოდა, ეს არის რამოდენიმე საათის ამბავი. Ჩვენი თანამშრომლები ადგილზე იმყოფებიან, სწავლობენ აღნიშნულ საკითხს. Სანქცია დაეკისრება როგორც ექიმს, ასევე სამედიცინო დაწესებულებას, სადაც აღნიშნული ექიმი ახორციელებდა უკანონო საექიმო საქმიანობას.